Pirater Sim. ნამდვილად დაბრუნდით პირდაპირ. პირდაპირ. სიჩუმე. სიჩუმე. გემშვიდობისა. ბატონებოდა ხალხო. მოგესალმებით ბატონო დავყვარო. მოგესალმებით. ყურადღება. შეკითხვა. მზადხართ? რად ვარ და ვერ ვიღებ ბატონო. აი მაშინ კაპიტანმა ხელი აწიოს. აი ბიჭი გყავს კაპიტანი. აი მოდი ყველა ყველა კაპიტანები ვართ. ესე უცნაური დემოკრატია. თქვენ. გიორგი. ბატონო გიორგი. ყურადღება. ფილმი ტიტანიკი ხო ყველას გიყურებია? დიახ, იმედია. დიახ. მაშასე, ფილმში ტიტანიკი ლეონარდო დიკაპრიოს გმირი მთელი ფილმის განმავლობაში 76 ჯერ ახსენებს სახელს როუზ. ნუ, მის შეყვარებულის კეით უინსლეტის გმირის სახელი. და არცერთხელ არ ამბობს ამ ფრაზას. როუზი, კეით უინსლეტის პერსონაჟი, ფილმის განმავლობაში 86 ჯერ ახსენებს ლეონარდოს პერსონაჟის სახელს. ხოლო ამ ცნობილ ფრაზას ამბობს მხოლოდ ერთხელ, ისიც ფილმის ბოლოში. ყურადღება შეკითხვა. ერთი წუთის შემდეგ მითხარით ეს ცნობილი ფრაზა. დრო. ფრაზა არის, სიტყვა მიყვარს, როდესაც კვდება. რო იყინება და რო იყინება, რო მაჩე მიყვარ ხარ რა? მიყვარ ხარ რა? მე ესე მაქვს. ამბობჯერე უყვარდა. ფრაზა მაშინ სიტყვა არა, ფრაზა უნდა. ნუ რა ფრაზა შეიძლება მე შენ მიყვარ ხარ იყოს ჩვეულებრივი. არა, არა, მე შენ მიყვარ ხარ არა, მიყვარ. რომელიც არ უთქოს თვითონ ფილმში რა გულისხმობს. არა, არა, მოიცადე, გაიხსენეთ. რა იქნება გაიხსენება? ხო, ხო, აი ეს დიალოგი უნდა გავიხსენოთ. დარჩი ჩემთან ეუბნება რომ ისე უკეთინული გაჩერდი. არა, არა, ესე არ მე მგონი რომ ვიკიკურად რომ იმსჯელოთ ხო მიყვარხარ იქნება ბოლოს არა ვიკიკურად არა მახსოვს რომ მეუბნება უბრალოდ შეიძლება მანამდე არ ეუბნება მანამდეც ეუბნება მიყვარხარ სხვა ვარიანტები არ გვაქვს ხო აი შევეშვით ხო მაგერ თუ არა რაღაც იქნება სხვაც იყოს რა აი რა მიყვარხარ ვერ წარმოვიდგენია მთელი ფილმი მათ სიყვარულზე აგებულა ფილმის ბოლომდე სანამ არ გაიყინა არ უთხრა მიყვარხარ რომ შეიძლება ლეონარდო ამბობს ხო აი ამაში მდგომარეობს ლეონარდო არ ამბობს ლეონარდო კვდება ბოლოს არა ეს შეიძლება ფილმის განმავლობაში ვიღაცა ჭირდება ხა ჯეიმს კამერონოლოგი აა ის რა ჭირდება კამერონოლოგი არა დარბაზის დახმარება ჭირდება დრო ამოიწურა დრო ამოიწურა გიორგი გადაწყვეტა ვინ უპასუხებს რა ვიცი მოგგამარჯობა. რატო გვანერვიულებთ? მოგწანდით? მოგესალმებით. ჩვენთან. ეს არის ერთადერთი გადაცემა, სადაც კითხვის შემდეგ ბატონი წამყვანი თავადაც გამოჩნდა პასუხამდე. ძველი ბავშვობა მაინტერესებდა ვინ იყო? ერთი წუთი. გიორგი მოსიძე, კლუბ რასაკროლის პრეზიდენტი, ეკა კვიტაშვილი სპორტისა და ახალგაზრდობის საქმე და სამინისტროს პიარ მენეჯერი და დემეტრე ქარდავა და ნინო აკლაძე მოგესალმებით. მე დავკვირდები შენ რას ისმის? მე დავკვირდები შუაში. ასე სტორმა ვერსიამ გაიშღე. ერთადერთი ვერსიამ გაიშღერა. გაიშღერა და ვინ უპასუხეს ბატონო კაპიტანო? რავი, სალომე უპასუხე. სალომე ხავი, მაგ ვერსიაში. ყურადღება. აბსოლუტური სიჩუმე დარბაში პასუხობს სალომე არშმა. ლოგიკურად ვიმსჯელეთ და პრინციპში ერთი ვერსია ქონდა ერთადერთი და ეს არის დროს ჭიმავს ხედავ წყო პიკი რო გავა ჟურნალისტი არის მოთამაშეებიც ასე შვებიან ეს ფიქრობთ რომ ეს არის მიყვარხარ მე შენ მიყვარხარ ფრაზა თუ შეიძლება ორიგინალში I love you ეს სწორი პასუხია აღნებული ვარ, არ დაგვირგვა, მართლა არასდროს არ ვთქვით ფილმის გამოვლობაში. ბოლოს აი როდესაც უკვე გაყინული ლეონარდო, ანუ ჯეკი ქვია იმ ფილმში უკვე იძირება და მიდის და უკვე მიდის სკერისკენ. აი იმ მომენტში ეუბნება, მანამდე არც ერთხელ ამ ფილმში ეს ფრაზა არ ჟღერს. ეს იყო პირველი შეკითხვა ინტელექტის დღიდან, გუშინ წინ ჩატარდა მოგეხსენებათ ინტელექტის დღე სრულიად საქართველოში და ამ შეკითხვით გაიხსნა და უნდა გახაროთ რომ თითქმის უმრავლესობა გუნდებმას მთელ ქვეყანაში გამოიცნეს. აი ორმაგი რაღაცა იყო ხან კითხვაში ვერ წარმოვიდგენდი რომ მსგავსი რომანტულ ფილმში არც ერთხელ არ უთქვას თავარ მოქმედ პერსონაჟს. მე აბსოლუტურად მე მგონი წაყვალბა დაგვინდო და მარტივი შეკითხვა დაგვისვა. თქვენ არიცით როგორ ნერვიულობდით? ჩვენ შეგვიძლია არ შევწყვეტ. თუ ასე დავაგრძელოთ. თუმცა აზარტი აქვს ამ ნერვიულობას და რაღაც მომინდა. მიუხედავად იმისა რომ მართლა ძალიან ღელავდი სანამ კითხვას დასვამდით, რაღაცა მომინდა რომ ჟურნალისტებისთვისაც არსებობდეს მსგავსი ტურნირები. არის? კარგი იდეა, მე ვფიქრობ ტურნირი რო ჩავა ჟურნალისტები მე არა ვარ. ჯერ არა სატელევიზიო ტურნირი, უბრალოდ რომ ჟურნალისტები დაჯდნენ და ითამაშნენ. გავიბარჯიშოთ. მე რომ ნახოთ
ღირს თუ არა უკვე ფართო პუბლიკის წინაშე წარდგენა. მოდი ახლა ვისაუბროთ უკვე კონკრეტულად აი ამ პროექტზე. ინტელექტის დღე 2014. 72 მუნიციპალურ ცენტრში ერთდროულად დაიწყო ხო ეს ერთი და იგივე შეკითხვებზე. ერთი და იგივე შეკითხვები. თავად მიზანი რა არის? ეს პირველად არ ტარდება რა ვიცი. მოგახსენებთ მესამეთ ჩავატარეთ უკვე ინტელექტის დღე, ყოველწლიურად ის უფრო ფართოვდება და ფართო, უფრო მასშტაბური ხდება. და ფაქტიურად ეს არის საქართველოს ჩემპიონატი ზოგად საგანმანათლებლო სკოლებს შორის. ანუ ყველა სკოლას, ზოგად საგანმანათლებლო სკოლას, საჯარო სკოლას, კერძო სკოლას აქვს უფლება გამოიყენოს თავისი ნაკრები და თავისი მუნიციპალიტეტის დონეზე, თქვა პირველ დღეს ამ შემთხვევაში 26 აპრილს ითამაშოს მუნიციპალურ ჩემპიონატში და შემდგომში უკვე ყველა მუნიციპალური ჩემპიონი მაისის ბოლოს ჩამოვა თბილისში, ანუ 72 უძლიერესი მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩამოვა თბილისში და გავარკვევთ საქართველოს ყველაზე ინტელექტუალური სკოლის ვინაობას ფინალში. 1500-მდე სკოლა იყო დარეგისტრირებული, 1500-მა სკოლამ ითამაშა, ეს არის დაახლოებით 10000 სკოლის მოსწავლე. ვი რა ამბობთ? რო გადავთვალოთ ხო? მონაწილეების რაოდენობით ეს მასშტაბური რიცხვია. ჩვენგანაც ხო შეიძლება ეს გამოცდილება გადაიღო ისრაელმა და უკრაინა აპირებს კიდე ახლა დანერგოს, იმიტომ რომ ჩვენ შეგვნა ინ პრეცედენტი. ხო, პირველი პრეცედენტი ჩვენთან იყო ორი წლის წინ და ახლა ნელ-ნელა ცდილობენ ეს გადაიღონ, თუმცა მენეჯმენტურად ეს იმდენად რთულია თან ახლა კიდე უფრო დიდ ქვეყნებში ვიდრე საქართველოა, რომ ჯერჯერობით ვერავინ ვერ გააკეთა, მაგრამ აი ჩვენ მოახერხეთ და მე მინდა დიდი მადლობა უთხრა საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს, რომელიც იყო ამ პროექტის სულისჩამდგმელი, დამფინანსებელი და მთავარი ორგანიზატორი. ლუს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო, რომელიც მენეჯმენტში ორგანიზაციულად ძალიან დაგვეხმარა, იმიტომ რომ მადგარეშე ახლა ამდენი სკოლების ორგანიზება პრაქტიკულად შეუძლებელი იქნებოდა. მაგრამ თავარი საერთოდ ბავშვებს აქვს სურვილი მონაწილეობა მიიღონ მსგავს სკოლებში. კი, ძალიან რაღაცა აზარტი გაჩნდა განათლების მიღების თვალსაზრისით, ხომ? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე გეტყვით, რომ არ ვიზიარებ იდეას, რომელიც ამბობს მუსიერებს, რომ რაღაც უციგნური და განათლებელი თაობა მოდის, ეს ასე არ არის. იმიტომ რომ მათ აგერ მოვიდნენ, სწორედ ციგნიერი თაობის წარმომადგენლები, წარმოგიდგენთ, დემეტრე ქარდავა გუშინ წინ ითამაშა ვაკის ჩემპიონატში და მოიგო, ანუ პირველ ეს არის ვაკის ჩემპიონი და ნინო აგლაძე მოიგო ძველი თბილისის ჩემპიონატი, ანუ მისმა გუნდმა მოიგო და ისინი ახლა მოემზადებიან ერთად საქართველოს ჩემპიონის ფინალისტებს შესაძლოა. კითხები უფრო დამოკიდებული არის განმათ განათლებაზე თუ ლოგიკაზე? მეგორი სინთეზურია. ყველაფერი ერთად. ყველაფერი ერთად პლუს განათლებაზე ლოგიკას ემატება გუნდური მუშაობის პრინციპი. ანუ ბავშვებს უნდა შეეძლოთ გუნდში მუშაობა ერთი წუთის განმავლობაში სწორი გადაწყვეტილების მიღება და ეფექტური მუშაობა. ანუ ეს გულისხმობს, ეს ძალიან ბევრ ამის აძლევს მათ ცხოვრებაში მომავალში. მოდელია რეალურად ძალიან ბევრი რაღაცა. რაღაცა დაახლოებით ჩამოთვალა იდეის ავტორების და ორგანიზატორების სია, მაინც უფრო კონკრეტულად რო ვთქვათ, ვის სპორტის სამინისტრო იყო იდეის ავტორი, ხო? ვისთან ერთად ახორციელებდით, ვისთან ერთად კომპლექსურად? ეს ავტორი გიორგი მოსიძე და მისი გუნდია, მაგრამ სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი პრიორიტეტია ახალგაზრდების კულტურულ შემოქმედებით საქმიანობაში ჩართვა და ყველა ეს პროექტ, რომელსაც ჩვენ ვთქვათ გავიგებთ ან მოგმართავენ, თუ აი ამას ითვალისწინებთ, ჩვენ დიდი სიამოვნებით მხარში ვუდგევართ და ვემხმარებით ამის განხორციელებაში, იმიტომ რომ ხა გიორგი სწორად აღნიშნა, მუსირებს სამწუხარო დაზრი, რომ ვთქვათ დღევანდელ თაობას, მე ხა ორი ამხელაშვილი მყავს და თავისუფლად შემილია. თუმცა კვამლის ცეცხლის გარეშე არ არსებობს, ხო გიორგი? კვამლის ცეცხლის გარეშე არ არსებობს. ბავშვებს არ აინტერესებს. არა, იცით რა, უნდა შესთავაზო ამ ბავშვებს ის ალტერნატივა, ის რაღაც სივრცე, სადაც ამ ბავშვებმა იგივე თავისუფალი განათლება წარმოაჩინონ. ამიტომ აი ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ისეთი პროექტები განვახორციელოთ, რომ ამ ბავშვებს თავისუფალი დროის გადანაწილება ისეთი კონდეთ, რომ სასიამოვნოც იყოს და ამ ყველაფერს რა თქმა უნდა. აი ვცდილობთ, ვიწყებთ პროგრამას, მაგალითად, აი ხა იმ პრიორიტეტის მიხედვით ჩვენ რამდენიმე პროექტი გვაქვს. ეს არის სტუდენტური დღეები უკვე სტუდენტებში, აი იგივე ინტელექტის დღე სკოლებს შორის, იმიტომ რომ ამ ბავშვებს აქვთ ამის სურვილი. საოცრად აზარტული სანახაობა იყო, მე დავესწარი მინისტრი ლევან ყიფიანი და ქალბატონი თამარ სანიკიძე დაესწრენ პირველ დღეს და ეს ნამდვილად სანახაობრივი, ნამდვილად აზარტული დღე იყო.
ეს ბავშვები როგორ ცდილობდნენ ყველას დაესწრო ყველა რაღაც ჩართული ყოფილიყო ამ საქმიანობაში და რა ვიცი მე ვფიქრობ რომ აი ესეთი პროექტების განხორციელებით ჩვენ რაღაცა ალტერნატიულ სივრცეს შევთავაზებთ რომ ამ ბავშვებმა ვთქვათ იგივე არანაირ ნეგატიურზე და ცუდ რაღაცაზე არ იფიქრონ და დრო სხვა აზრამეზე არ დახარჯონ და დავაკავოთ გონება პოზიციას მინდოს და დემეტრეს მინდა ვკითხო მთავარი მოტივაცია რა არის როდესაც მონაწილეობ ინტელექტუალურ კონკურსში საკუთარი თავის გამოცდა ცოდნის შემოწმება აქტიკის გაუმჯობესება საკუთარი შესაძლებლობების წარმოჩენა აი შენ შემთხვევაში როგორ არის რა ვიცი, აი ყველაფერი ერთად სავარაუდოთ რა, რაღაც შენ თავსაც ამოწმებ, რაღაცის კონკურენციის გრძნობა გაქვს და ეს ადრენალინი რო გაწევა და რო თამაშობ ძალიან კარგია. დრო. და რა ვიცი, ჩემ შემთხვევაში პირადად მე ძმა მყავს ნიკა აგლაძე, უბრალოდ რომელიც რასაც როდის კლუბის წევრი არის და ნიუზმა საქართველოს ნაკრების წევრიც. მოგდებთ ანუ მოგდებთ. ხო და ნუ დინასტია. მოაზროთა დინასტიის. აგლაძეთა ცნობილი მოაზროთა დინასტიის წარმომადგენელი. ხო და რა ბავშვობიდან ჩართული ვარ ეგეთ რაღაცებში, ჩემს მის წყალობით და რაღაც ვეჯბრებით ხოლმე ერთმანეთს ეცხშირათ და ნუ რა ვიცი რა ეგეთ რაღაცები ხო. ანუ ოჯახურ ტრადიციას აგრძელებს სერიოზულად თამაში. ეხ ნიკასნაირად სერიოზულად არ ამგონია. კლუბში ხედავ შენს თავს? ნაკლებად. ნინო რომ კლასში ხარ? მე ვარ 12-ში. 12-ში, ანუ დამამთავრებელ კლასში. ხო, ოღონდ ნინო უკვე 3 წელი თამაშობს. ანუ პირველად რო ჩავატერდი 2 წლის წინ, მაშინაც თავისი სკოლის ნაკრებში 10 კლასელი მაშინაც თამაშობდა უკვე. ანუ მესამე მცდელობა აქვს საქართველოს ჩემპიონობაზე. მეტრის შემთხვევაში აქაც ოჯახთან გვაქვს საქმე თუ შენ თვითონ მიიღე გადაწყვეტილება რომ ტრადიცია ეხლა იბადება. გამოცადო შენ ცოტნე. შეიძლება იგივე ვთქვა რომ ყველაფერი ერთად. ჩემი ჭკუის და განათლების გავარჯიშებაც და ჩემი სურვილის ეს უკვე დაგვაყოფილებას. ნუ ერთგული მაყურებელი ვარ სატელევიზიო რასაც როდისის. ძალიან ბევრი თამაშს უყურებ და კითხვები ხომ არ გაგიგზავნია? ჩემი კუმირებიც არიან, ასე ვთქვა. ხო, აი ეს მასგია ხომ არა. მე ვარ ჩემი კუმირები და მეც ერთგული მაყურებელი ვარ და მაინტერესებს თუ ამთხოვა ჩვენი აზრი. Ну, ახლა ყველას განათლებული გიორგი ბაქრაძე. გიორგი ბაქრაძე ჩემი ექსპონენტი იყო ახლა ხანს. ბაქრაძე ძალიან ძლიერი. რომელი მე თქვენგანს მართლა კითხვები ხომ არ გაგიგზავნიათ რასაც როდისში სატელევიზიო პროექტი? მე გამიგზავნია, კი. მოხვედრილა ეთერში? არა. ხო, არ მაგხსენდება. ნუ ამრავი კითხვა მოდის ესე ყველას ვერ დავიწყო. ძალიან ბევრი, მეც გამიგზავნია არაერთხელ სხვათაში. შენც? კი. მართლა, ლუკა? სხვათაშორის ხომ გა? შეიძლება მოგვიყო ახლა ერთი შეკითხვა. რომელი? არ მახსოვს, იმიტომ რომ იყო დაახლოებით 2 წლის წინ ეს ამათო მოგყვებ მეგეთქვი რატო ვერ მოხვდა ის გადაცემაში. გავიხსენებ და აუცილებლად მოგიყვებით მე. მოდით მე ის დამატება მინდა რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ჩავრთოთ ამ მოძრაობაში ზოგადად თელ ინტელექტუალურ ახალგაზრდულ მოძრაობაში სრულიად საქართველო. ანუ თუ მაიც ვაკეში და თაწმიდაზე ეს შედარებით უფრო ხელმისაწვდომი ამ ბავშვებისათვის ეს დამაჩები ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ მაღალმთიანი რაიონები ჩავრთოთ და ეს იყო ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიზანი. ჩვენ მოახერხეთ ის რომ ყველა მუნიციპალიტეტმა უკლებლივ ყველა მითამაშა. ანუ თამაში ჩატარდა სტეფანწმინდაშიც ჩატარდა მესტიაშიც ლენტეხშიც ხულოშიც ახალქალაქშიც ნინოწმინდაშიც მოვიცავით დაინგრა რომ მარტო დედაქალაქში არის ბავშვი მოვიცავით ჩვენ სრულიად საქართველოს და ამაში ძალიან დაგვეხმარენ ჩვენი ელიტარული კლუბის ტელესახები მოაზროვნეები რომლებმაც იკისრეს მისიონერული ფუნქცია და ყველანი ერთი დღით გაემგზავრნენ რაიონებში და ჩაატარეს ადგილო 72 კაცი წავიდა ესე გაიშალა პლუს 73 სათამაშო მოედანი იყო არასულტოვანთა კოლონია სადაც აგრეთვე ჩატარდა თამაში აი 73 ადამიანმა მისია იკისრა და ჩაატარა თამაში სრულად საქართველოსთვის და დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ცნობილი ბროლის ბუს თქვათ ბროლის ბუსხიოსის გაგი გაბრიჭიძის ჩასვლა სიღნაღის რაიონში და იქ ჩატარებას თამაშს. ანუ აი ესეთ სახეებს ჩავიდა და ჩაატარეს. ინტელექტუალური ვირუს ერთი კითხვა მინდა და ეპიდემია საქართველოში დაწყებული. მინდა პანდემიას გარდა ეპიდემია მინდა რომ ჩვენამდეც მოაღწიოს ამან ძალიან. და ისიც რა მაინტერესებს როგორც გავიგე ერთი და იგივე კითხვები ისმებოდა ყველგან. სტატისტიკა თუ გამოიკვეთა სად არის შედარებით უფრო ძლიერი ახალი თაობა. ანუ ნუ შედარებით უკეთეს შედეგი მაინც თბილისში იყო. თუმცა გვაქვს რამდენიმე რაიონი, რომელმაც გაგვაკვირო. მაგალითად ძალიან კარგი შედეგი აჩვენა ჩხოროწყუს რაიონმა. სოფელ ხაბუმეს გუნდმა მოიგო 15 სწორი პასუხით. შედარებითვის ვიტყვი 24-დან 24-დან 15 სწორი პასუხი. შედარებითვის ვიტყვი, რომ ვაკეში კომაროვის მათემატიკურმა სკოლამ, ფიზიკა-მათემატიკური სკოლამ მოიგო 13 სწორი პასუხით. ხოლო ძველთბილისში 23 სკოლა მოიგო 12 სწორი პასუხით პირველი ადგილი. ანუ იგივე შეკითხვებზე იმათმა გამოიცნეს 15.
ასე რომ და არის კიდე რამდენი ცაგერმა ჩვენა მაღალი შედეგი ძალიან ოზურგეთმა ჩვენა მაღალი შედეგი ბათუმმა ჩვენა მაღალი შედეგი აბედნიერება ანუ ხო გვაქვს რაიონები სადაც გამონათება მოხდა თუმცა ალბათ ყველაფერი რეალურად ობიექტურად დაალაგდება ფინალში იმიტომ რომ ყველა ერთმანეთის წინააღმდეგ ითამაშებს ერთი წამყვანი იქნება ანუ მეწავიყვან შესაბამისად ყველა როგორი უკლავდებით ამ თანაბარი პირობები იქნება ყველასთვის ეს ფინალი საბოლოო 24 მაისს ჰქონდა ჩვენ დაგეგმილი მაგრამ აღმოჩნდა რომ ეხლა მათემატიკის გამოცდა გამოსაშვები 24 მაისს და ამიტომ ნუ იმ დღე რაღაც გამოცდა მაგრამ დამოუკიდებლობის დღეს დავამთხიოთ შეიძლება დამოუკიდებლობა ტელევიზიით შეგვეძლება აი ამ არაჩვეულებრივი რინგის ნახვის საშუალება სამწუხაროდ ეს არ არის ახმადი 73 გუნდის ერთდროული თამაშის გადაცემას ტრანსლირებ პრაქტიკულად შეუძლებელია და მითუმეც ახლა იქ არ არის სმოკინგებში და ჩვეულებრივ ბავშვებიდან თავის სკოლის ფორმაში ჩაცმული ზოგიერთ ჩვეულებრივად მაგრამ ჩვენ აუცილებლად მოვიწევთ უძლიერესებს მე ტელეგადაცემას და აუცილებლად მოხდებიან პრინციპში ჩათვალეთ რომ აქ წელს ამ პროექტებით იჭედება მომავალი ქართული ინტელექტი აი ის ბავშვები ვისაც თქვენ ნახავთ ფინალში ის 73 მუნიციპალური ჩემპიონი მათ 10 წლის შემდეგ იხილავთ ელიტას როგორც ბიზნეს ელიტას როგორც პოლიტიკურ ელიტას როგორც კულტურისა და ხელოვნების მოღვაწეებს და ეს არის ჩვენი ელიტა რომელიც მომავალში ააშენებს იმ საქართველოს რომელზეც ჩვენ ყველა ფიქრობდა ოცნებ ძალიან დიდი მადლობა მეგონი ძალიან მოგესალმებით კონცენტრირება გავაკეთეთ ეს ღონისძიება წელს მიმდინარეობს სლოგანით ახალგაზრდები ევროპული მომავლისთვის და თემატიკაც იქნება აქედან აღებული კითხვების იმიტომ რომ ყველა ჩვენი ღონისძიება იგივიცით რომ ვთქვათ ვაწერთ ხელს ხელშეკრულებას ვთქვათ ასოცირების და ამიტომ აი მთავარ სლოგანად ეს გასდევს რომ ეს ბავშვები ხვალ იქნებიან ჩვენი ევროპული მომავალი ძალიან დიდი მადლობა წარმატებას ვსურვებთ ჩვენ თავსაც თქვენთან ერთად კი ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი დიდი მადლობა რომ გესტუმრეთ თქვენ ჩვენი გადაცემის ესეთი ინტელექტუალური ფინალისტვის გემრიელი გემში დაგვებით ჩვენ ხვალ 12 საათზე არ დაგავიწყდეთ გადმორთეთ GDS-ზე ხვალამდე ახანდის ხვალამდე